დიდი ქარის დროს ძალიან ბევრს გადაუხადა სახლი, სახურავები დაზიანდა, მცენარეები, თვითონ მოტეხახეები და ასე რომ წიმინდი მაგალითად ყველას აქვს სოფელში დათესილი და ისეთი ქარია მთლიანად ხანდახან ერთიანად დააწვენს. სეზონურად და ხშირად ხდება, ძალიან ხშირად. გაგეთდა შემორაგვა, ეგრეთ თქვენც მიჩერები ხართ, ორი მაგის ზოლი აქეთ იქიდან მცენარეების დარგვაში ღვებილობდით მონაწილეობას. დაერგო ქართული ჯიშის კვიპაროსი და უნდა გაკეთდეს ასევე სექტემბერში მეორე მხარე გვაქვს შემორაგული, უნდა გაკეთდეს კიდევ ალვის ხეები, რომელიც არის კარგი დამცველი ქარიდან. სოფლის მოსახლეობის მოთხოვნა იყო ეს. რომ გაეკეთებიათ აუცილებლად ეგ და გაკეთდა მე მგონი და თუ გაკეთება კიდევ გვაქვს დარჩენილი ზოლი, უკეთესი იქნება ჩვენთვის და სოფლისთვის.